ქართული სტარტაპების საერთაშორისო წარმატება და სტარტაპ ეკოსისტემა ქვეყანაში. რა შესაძლებლობები აქვთ ქართულ სტარტაპერებს საკუთარი პროექტები მსოფლიოს გააცნონ და რა საკანონმდებლო ცვლილებებია საჭირო სტარტაპ ეკოსისტემის კიდევ უფრო განვითარებისთვის. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში. ჩემი თანაძამყვანი კომპანია ჯეპრას უფროსი კონსულტანტი სოსო გალუმაშვილია. მოგესალმებით სოსო, ჩვენს კითხვებს კი პარლამენტის საპარლამენტო უმრავლესობის წევრი მარიამ ლაშხი უპასუხებს. მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ ერთ-ერთი ბოლო წარმატებით საერთაშორისო აღიარებით, რომელიც უკავშირდება პულსარს, რომელმაც რამდენიმე ათეულ მილიონად გაყიდა თავისი ნამუშევარი. თქვენი შეფასებით რა იყო ამ წარმატების მიზეზი, ამ კომპანიის წარმატების მიზეზი და მოახერხებდა თუ არა იგივეს და იმავე დროში ეს კომპანია სახელმწიფო მხარდაჭერის გარეშე? დიდი მადლობა შეკითხვისთვის. პულსარის ხელოვნური ინტელექტის ერთ-ერთი წარმომადგენელი სტარტაპი არის და ეს ალბათ არის შედეგი იმ სწორად განხორციელებული რეფორმების, ინოვაციების პოლიტიკის ინიცირების, რომელიც ჩვენმა ქვეყანამ 2012 წლიდან სოციოეკონომიკური სტრატეგია, როდესაც შედგა და ინსტიტუციონალიზაცია მოხდა, ანუ ინსტიტუციური მხარდაჭერა ინოვაციების ეკოსისტემის, დაიწყო სათავე, ასე ვთქვათ, აქედან შეიძლება დავიწყოთ. არ შემიძლია არ ვთქვა ის, რომ ინოვაციები რეალურად ჩდება და ვითარდება დემოკრატიულ ქვეყანაში, იქ სადაც თავისუფლება არის, იდეების გაქანების შესაძლებლობა არსებობს და არსებობს ინსტიტუციური მხარდაჭერა, როგორც ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ნაწილში, ზოგადად საკანონმდებლო ჩარჩო იმისათვის, რომ სტარტაპი განვითარდეს და მე რა თქმა უნდა ბაზრებზე წვდომა და ის რაც პულსარის შემთხვევაში მოხდა, ეს არის ჩვენი რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენი ეკონომიკის მამოძრავებელი ინტელექტუალური რესურსი, მისი კაპიტალიზება და უკვე საერთაშორისო ბაზარზე კომერციალიზება და წვდომა, უკვე გაცნობა როგორც ქართული ინტელექტუალური რესურსის, ასევე ქვეყანაში დამატებითი ფულადი რესურსის შემოდინება და ძალიან სასიხარულო და სამაგალითო არის, რომ ინოვაციების ეკოსისტემაში ასე სწრაფად მოხდა და რა თქმა უნდა სახელმწიფო მხარდაჭერის გარეშე ეს წარმოუდგენელი იქნებოდა. ჩვენ ხედავთ, რომ ისეთ განვითარებულ ქვეყნებში, როგორიც არის თუნდაც ფინეთი, ისრაელი და ასე შემდეგ, ის რომ არ არსებობდეს დაწყებით ეტაპზე ფინანსებზე ხელმისაწვდომობა, ზოგადად გარემო, ეს ესე მარტივი არ იქნებოდა და როდესაც მახსენდება პირველი ვიზიტი, ერთად როდესაც ვიყავით წასულები ამერიკის შეერთებულ შტატებში, ღონისძიებაზე მივიღეთ მონაწილეობა და პულსარი როდესაც დაბრუნდა, ეს ოპონენტები ეუბნებოდნენ, რომ აბა რაკენი ჩამოხვედი кейსებით და ვითომ ხუმრობდნენ ამასთან დაკავშირებით და ძალიან სწორად. მე აუხდათ ეს ხუმრობა. ნამდვილად, რა თქმა უნდა, ეს ერთი ვიზიტით არ ხდება და ეს არის პროცესი, სწორად მართვანი პროცესების, როგორც სახელმწიფოს, კერძო სექტორის მხრიდან, ასევე რა თქმა უნდა, სტარტაპის დაუღალავი შრომის და მათი შედეგი არის, რა თქმა უნდა. როგორც პირმშოს, ისე როგორც პირმშოზე შეიძლება მოყვეს ადამიანმა, ისე ყვებოდი და მართლაც ფაქტობრივად ნულიდან, როდესაც ის მათ პირველი განაცხადი გააკეთეს ჯიტაში, იქიდან მოყოლებული ფაქტობრივად ხელის გულზე დაატარებდი, მე მახსოვს ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ერთად ვიყავით, ესეც ძალიან საინტერესოა. ჩვენ ბევრი გვისაუბრია, მარიამ, პირველ რიგში მადლობა, რომ უკვე პარლამენტის წევრის სტატუსით გვესტუმრე, ხშირად გვისაუბრია ჩვენ და არაერთხელ თვითონ სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებაზე, ხო და რაღაცა გარკვეული წარმატებებიც ჰქონდა, იყო რაღაცა გარკვეული პრობლემები. დღეს რა ვითარებაა? გარკვეულწილად შეიცვალა, ხო და თან ძალიან სწრაფად იცვლება ამ სფეროში, ძალიან ბევრი რაღაცა სახელმწიფოს თანამონაწილეობაც უფრო აქტიურია, საერთაშორისო ბაზრებმაც შეგვამჩნიეს. დღეს რა ვითარება, რამდენად კარგად არის ეკოსისტემის თითეული ნაწილი ერთიან გოლში გაერთიანებული? ალბათ პირველ რიგში უნდა შევხედოთ ეკოსისტემას, ანუ ვინ არიან მთავარი მოქმედი პირები ამ ეკოსისტემაში და ჩვენ ვახსენეთ სახელმწიფო სექტორი, ვახსენეთ აუცილებლად კერძო სექტორი, საგანმანათლებლო სექტორი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და ასევე საკანონმდებლო ჩარჩო ერთიანად რო განვითარდეს. ზოგადად პირველი ეტაპიდან რო შევხედოთ, ალბათ ნდობის ელემენტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გაჩენილიყო ამ სექტორის და ამ ინდუსტრიაში ზოგადად ნდობა და დაეჯერებინათ, რომ ინოვაციების განვითარების პოტენციალი საქართველოს გააჩნია და მაშინ, როდესაც ესე ვთქვათ, პირველ ნაბიჯებს ვთქვავდით, როდესაც ჯერ კიდევ რთული იყო ბევრის დარწმუნება, რომ ნამდვილად აქ ინვესტიცია უნდა ჩაიდოს და მახსოვს თუნდაც მსოფლიო ბანკის ჩართულობა და დონორი ორგანიზაციებსაც ძალიან დიდი წვლილი აქვს ამაში მიღებული, ძალიან რთული იყო ბევრის დარწმუნება
რომ ეს ნაბიჯი გადადგმული იყო და შეცვლილი იყო ბევრი მიდგომა, რეფორმები გაკეთებული იყო და როდესაც პატარ-პატარა შედეგები გაჩნდა, პატარა დაფინანსებით და დღეს უკვე ჩვენ ვხედავთ, რომ თუ სწორედ მახსოვს ახლა ციფრები, 11 მილიონი არის სახელმწიფოსგან ინვესტირებული დღემდე და 150 მილიონზე პირდაპირ ინვესტირებით პროგრამებში 150 მილიონი დოლარის ინვესტირება უკვე სახელმწიფო, ანუ კერძო სექტორიდან არის უკუგება, ასე ვთქვათ, და აქ არ ითვლება ჯერ კიდევ პულსარის, რომელიც წლის ბოლოს უკვე უფრო გაცილებით უფრო დიდ შედეგებს გვაჩვენებს, ხომ? ანუ რეალურად თავარი თემაც ეს არის, რომ თქვა სახელმწიფო არის როგორც ფასილიტატორი და პირველი ინიციატორი, მაგრამ თუ მერე უკვე კერძო სექტორიდან არ ხდება ათვისება და რა იგულისხმება ამაში, ანუ პირველ ნაბიჯებს, როდესაც სტარტაპი დგას და გაცილებით უფრო რისკიანი არის, აქ შემოდის სახელმწიფო სექტორი და მერე უკვე როდესაც იწვრთნება და ხდება ასე ვთქვათ გამოწვრთნა, თუნდაც იმ უნარჩვევების განვითარებით, იმ პასუხისმგებლობებით და ფინანსური სწორი მოდელების გაკეთებით, მერე უკვე ინვესტორისთვის უფრო ადვილია, რომ მეორე რაუნდზე, საინვესტიციო მეორე რაუნდზე შემოვიდეს და უკვე გლობალურ ბაზარზე დაეხმაროს მას. ანუ დღეს უკვე ჩვენ ვხედავთ, რომ კერძოს რაც ყველაზე უფრო დიდი გამოწვევა იყო ამ ეკოსისტემაში, კერძო სექტორის ნაკლები მონაწილეობა, დღეს უკვე ჩვენ ეს გვაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ პულსარისნაირი მაგალითებით გაცილებით უფრო გაიზრდება ინტერესი, იმიტომ რომ აქამდე თუ თქვა ტრადიციულ ბიზნესებში ხდებოდა, ასე ვთქვათ, ინვესტირება თანხების, დღეს უნდა მოხდეს დივერსიფიცირება, იმიტომ რომ განარამდენი წელი შეიძლება განვითარდეს თუნდაც სამშენებლო სექტორი, ხომ? ანუ უნდა მოხდეს დივერსიფიცირება ინვესტიციების და უნდა მოხდეს, ანუ დღევანდელი ჩადებული დოლარით, თქვა ტრადიციულში თუ უკუგება სიტყვაზე $100-ზე შეიძლება იყოს, აქ მილიონობით დოლარზე არის საუბარი, ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით განვითარება გვექნება. ადამიანური კაპიტალის კუთხით გლობალური კონკურენტუნარიანობის მიხედვით გვაქვს დაბალი პოზიცია. რა საკანონმდებლო ცვლილებები არის საჭირო იმისთვის, რომ სტარტაპ ეკოსისტემა ერთგვარად განვითარდეს და ეს ჩამორჩენა აღმოფხვრათ როგორ? კი ბატონო, ზოგადად ადამიანური კაპიტალის სწორად განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია და აქ არ შემიძლია არ ვახსენო რამდენიმე ინიციატივა, რომელმაც შეუწყო ხელი აი ამ ადამიანური კაპიტალის განვითარებას. ერთ-ერთი ასეთი არის ეგრეთ წოდებული აქსელერატორის, ანუ დამაჩქარებელი შემოსვლა საქართველოში გლობალური მოთამაშის, მე ვგულისხმობ 500 სტარტაპი, რომელიც არის ერთ-ერთი ტოპ 3-ში. მისი შემოსვლით აქ ინტეგრირდა ერთგვარი სწავლების მეთოდი, რომლითაც სტარტაპს ეხმარება ბიზნესის იდეის დაწყებიდან, რა პროცესებსაც გადის, თქვათ, ნებისმიერი კომპანია 5-10 წლის განმავლობაში, ის მოახდინოს რამდენიმე თვეში და იქ ისეთ უნარებს სწავლობენ, რომლითაც ანუ მომავლის უნარებს სწავლობენ, რაც მათთვის მნიშვნელოვანია რეალურ რეალიზებაში იმ თავიანთი იდეის. ერთის მხრივ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და მსგავსი ინიციატივები ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ინტელექტუალური რესურსის განვითარებაში. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მეწარმეული უნარების განვითარების ინტეგრირება მოხდეს ჩვენს კურიკულუმში და სწავლებაში, ასე ვთქვათ, როგორც საუნივერსიტეტო, ასევე სასკოლო მიმართულებით იყოს და ამ მიმართულებითაც ძალიან ბევრი კარგი ინიციატივა არის ბიზნეს ტექნოლოგიების უნივერსიტეტიდან დაწყებული, სხვა უნივერსიტეტები, რომლებიც ნერგავენ ამას უკვე სისტემაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავიდანვე, საწყის ეტაპიდანვე უკვე ამ უნარჩვევების განვითარება ხდება. რაც შეეხება დამატებით კიდე და საკანონმდებლო ინიციატივების კუთხით, ჩვენ განათლების კომიტეტში ერთ-ერთი ინიციატივა არის, რომ პროფესიული სწავლებას კიდევ უფრო მეტი ყურადღება დაეთმოს და განსაკუთრებით ამ პანდემიით გამოწვევების საპასუხოდ მოხდეს იმ უნარჩვევების განვითარება, რაც მაგალითად ჩვენი საერთაშორისო ბაზარზე წვდომაში კიდევ უფრო დაგვეხმარება. გერმანიის ძალიან კარგი პროექტი და ინიციატივა იყო, რომელსაც რა თქმა უნდა თავისი რაღაცა გამოწვევებიც ჰქონდა, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ თუ გვინდა რომ ევროპული ოჯახის ნაწილი და წევრები ვიყოთ, ჩვენ უნდა მოვახდინოთ ჩვენი სამუშაო კაპიტალის, ასე ვთქვათ, ინტეგრირება იმ ბაზარზე და ჩვენი ანუ ინტელექტუალური რესურსი ადამიანები უნდა შეხვდნენ მზად, უნდა იყვნენ კონკურენტულები და ამისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროფესიული სწავლების, ასე ვთქვათ, დახვეწა მოხდეს. ჩვენთან შეიქმნა, ასე ვთქვათ, მრჩეველთა საბჭო, სათათბირო არის ერთგვარი ჩვენი, ასე ვთქვათ, კომიტეტის და მსგავსი ტიპის, ანუ გამოწვევებზე და მნიშვნელოვან ინიციატივებს ერთად დავამუშავებ და მე უკვე კანონპროექტის ან კანონქვემდებარე ინიციატივის სახით უკვე
გაგაცნობთ. იმედი მაქვს თქვენ ეთერში. ესე იგი, მინდა გავიხსენო შენი ფრთიანი ფრაზა მეტი საქართველოს სოფლიოში და მეტი სოფლიო საქართველოში. ამ რა თქმა უნდა, ყველა ფრთიან ფრაზას თუ გარკვეული საქმიანობები არ მოყვა, ვერ შესრულდება და დარჩება გარკვეულ ფრთიან ფრაზად. ბევრი რაღაც გაკეთდა, მოდი ვთქვათ, ამ მიმართულებით, რომ საინფორმაციო ტექნოლოგიების და ზოგადად ტექნოლოგიების განვითარება მომხდარიყო. ჩვენ უკვე ვახსენეთ ეს 11 მილიონი პირდაპირი ინვესტიცია პირდაპირ პროგრამებში და პლუს რა თქმა უნდა, ტექნოპარკების ქსელის განვითარება რეგიონებში, რაც კიდე დამატებითი უკვე ინვესტიციებია. ძალიან მნიშვნელოვანი იყო 500 სტარტაპის შემოსვლა, რომელმაც ფაქტობრივად შეცვალა ჩვენი გამოცდილების პრაქტიკა. ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო კომპანიის ცნების შემოტანა, ანუ იმ კომპანიების, რომელსაც თქვათ გადასახადები უფრო ნაკლები ექნებათ გადასახდელი. საინფორმაციო ტექნოლოგიების ასოციაცია შეიქმნა. მაგრამ აქ იწყება უკვე მაგრამ და ჩვენი კრიტიკული აზრიც არის, რომ რამდენად საკმარისია და გვაქვს თუ არა იმის პოტენციალი, რომ კიდე უფრო მეტი დაჩქარება დავიწყოთ პროცესების იმისათვის, რომ უფრო მეტი შედეგები მივიღოთ. საით კი უნდა წავიდეს განვითარება. ეხლა გუშინ შენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში იყავი. დღეს საკანონმდებლო ხელისუფლებიდან უყურებ უკვე აი ამ ეკოსისტემას, რომელიც შენი დახმარებით შეიქმნა. სად არის განვითარების წერტილები? ბევრი სტარტაპერი შეიძლება გვიყურებდეს, რომ მათ გარკვეული იმედები მივცეთ. საით კი უნდა წავიდეთ? ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ანუ ბაზრის ღიაობა და ჩვენი ასე ვთქვათ ინტერნაციონალიზაცია, მზაობა იმისათვის, რომ ერთის მხრივ ცოდნა და გამოცდილება მივიღოთ საერთაშორისო ასე ვთქვათ პარტნიორებისგან და მეორეს მხრივ ჩვენი ინტელექტუალური რესურსი და ცოდნა გავაცნოთ ბაზრებს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ახსენე, ერთ-ერთს გამოვყოფდი საერთაშორისო სტატუსის მიღება, ანუ ეს ნიშნავდა, რომ უცხოური საინფორმაციო და ტექნოლოგიურ კომპანიას, რომელიც შეიქმნება საქართველოში, მას ჰქონდეს საგადასახადო შეღავათები, რაც არის 5%-იანი, ასე ვთქვათ, საშემოსავლო გადასახადი და ჩვენ, ესე იგი, პანდემიის პირობებში დავაინიციირეთ თუ არა წლის დასაწყისში, გაზაფხულზე უკვე ყავდა ორი ლიდერი ამ სფეროში, ერთ-ერთი არის იპამი, ექსადელი, რომლებიც, როდესაც შემოდიან და მე არ მინდა რომ რაღაცა გარკვეული ის ჰქონდეთ ადგილობრივ კომპანიებს, ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული პირობა მათთვის, ეს არის ზოგადად ერთის მხრივ ხარისხის შემოტანა, ცოდნის შემოტანა და თუნდაც აი იგივე ის იპამის ორგანიზაცია ემსახურება ისეთ დიდ ორგანიზაციებს, დაწყებული Facebook-ი, Instagram-ი და ასე შემდეგ, რომლებმაც ადგილობრივები დაასაქმეს, ხომ? ანუ ადგილობრივ IT სფეროს წარმომადგენელს აქვს შესაძლებლობა, რომ იმუშაოს და გაიცნოს აი ამ საერთაშორისო ბაზრის მოთხოვნებს. ზოგადად ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ რა არის მოთხოვნადი ფარგლებს გარეთ და მოხდეს ეს რაღაცა ბაზრების ურთიერთდაკავშირება. გვაქვს თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულებები, რომლის ეფექტური გამოყენება უნდა მოვახდინოთ და ღრმა და ყოვლისმომცველ ასე ვთქვათ, სავაჭრო ხელშეკრულებას გამოვყოფდი, რადგან არა მხოლოდ საქონლის, არამედ მომსახურების მიმართულებაც არის გამოყოფილი და მომსახურება, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია მაგალითად რეგიონში, ტექნოპარკში ჩვენ ყავს ასეთი მაგალითიც, ერთ-ერთ მთიან სოფელში იყოს რეგიონში ადამიანი, რომელმაც ტექნოპარკის საშუალებით მიიღოს ცოდნა და გამოცდილება და იმსახუროს საერთაშორისო ბაზარს, ისე რომ თავისი ლოკაციიდან, ასე ვთქვათ, არ წავიდეს და ის რაც ჩვენ რეალურად ძალიან გვაწუხებს ხოლმე არის ჩვენი ინტელექტუალური რესურსის გადინება, ხომ? ერთის მხრივ შესაძლებელია, რომ ეს ცოდნა ადგილზე მივიღოთ და ადგილიდან ვიმსახუროთ, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ციფრულ სამყაროში ვართ და 21 საუკუნეში, ასე ვთქვათ, საზღვრები რეალურად არ არის და ციფრულ სამყაროში ეს გაცილებით უფრო მარტივია ადგილიდან აკეთო და მეორეს მხრივ ასევე მნიშვნელოვანია რომ წახვიდე იქ, ნახო, ისწავლო და ის ცოდნა და გამოცდილება ჩამოიტანო და მოახმარო ქვეყანას და ამ მხრივ ერთ-ერთი კარგი ინიციატივა, რასაც აი პარლამენტის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტში დავნერგეთ, ეს არის
მოსმენები ელჩების და ერთ-ერთი პირველი იყო გერმანიის ელჩის მოსმენა გქონდა. საუბრობთ მათ საგარეო პოლიტიკაზე და მათ შორის ბაზრებზე წვდომაზე. ანუ როგორ უნდა მოახდინონ ჩვენმა მოქალაქეებმა იმ ქვეყნის ბაზრებზე წვდომა ინტელექტუალური კუთხით და მსგავსი ტიპის ეს მოკვლევა კეთდება ახლა ევროპულ ბაზრებზე დაშვებისთვის. ესეც ძალიან მნიშვნელოვან შესაძლებლობას გაუხსნის ჩვენს ადგილობრივ მოსახლეობას. დიდი მადლობა მარიამ და გეოდებით აუცილებლად მუდმივად სიახლეებით ჩვენს ეთერში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. მადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.